პრემიერი გამოვიდა სამიძეს სიტყვით, ისევე როგორც სხვა სახელმწიფოების მეთაურები და მთავრობის მეთაურები. მან ყურადღება გაამახვილა ბირთვული უსაფრთხოების კუთხით საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე, იმ სამუშაო ჯგუფზე, რომელიც არის შექმნილი იმისათვის, რომ ასეთი საფრთხეები თავიდან იყოს აცილებული, და გარდა ამისა ყურადღება გაამახვილა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელთა კონტროლიც ცენტრალური ხელისუფლების მიერ ვერ ხორციელდება და ისინი შეიძლება გახდეს რისკის შემცველი სწორედ ბირთვული უსაფრთხოების კუთხით. Გარდა ამისა, იგი ახლა ესწრება დახურულ შეხვედრას, რომელშიც მონაწილეობენ მხოლოდ დელეგაციების ხელმძღვანელები და ამ შეხვედრის შემდეგ პრემიერს აქვს კიდევ რამდენიმე ორმხრივი შეხვედრა. დღეს დილით ჩვენ უკვე ჰქონდა შეხვედრა შვეიცარიის პრეზიდენტთან, რომელთანაც ვისაუბრეთ ჯენევის მოლაპარაკებებზე, ვისაუბრეთ ეუთოს მისიის აღდგენაზე საქართველოში და თავად შვეიცარიის პრეზიდენტის ვიზიტზე საქართველოში, რომელიც განხორციელდება 3 ივნისს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც შვეიცარია ახლა გახლავთ ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანა და სწორედ ამ მიმართულებითაც იქნება საუბრები საქართველოში, როდესაც პრეზიდენტი ჩამოვა. დღეს კიდევ არის დაგეგმილი შეხვედრები კანადის პრემიერ-მინისტრთან, ნორვეგიის და დანიის პრემიერ-მინისტრებთან და ამით ფაქტიურად დამთავრდება დღევანდელი სამუშაო დღე ჰააგაში.